როდესაც დედა ეუბნება ბავშვს, რომ არ შეიძლება შოკოლადის ჭამა და უშვა და ბები ამბობს, რომ როგორ არა, აი ბებო, მოდი მე გაჭმევ შოკოლადს. ერთი დედის ავტორიტეტი ფაქტიურად იკარგება, იმიტომ რომ ანუ დედის სიტყვაც როგორც ასეთი თითქოს, ანუ არა აქვს დედის სიტყვას მნიშვნელობა, მაგრამ რაც საინტერესოა, არც მეორე ადამიანის ავტორიტეტი იმატებს ამით, იმიტომ რომ ბავშვი სწავლობს, რომ შეუძლია ამ ადამიანის манипуლირება. და თუ არაძლევს დედა რაღაცას, ან პირიქით ბები არაძლევს, შეუძლია მივიდეს სხვა ადამიანთან, რომელთანაც ციტირებს, რომელსაც თხოვს და შემდეგ ეს ადამიანი მისცემს მას სასურველ ნივთს. როდესაც განსხვავებული ადამიანები მეუბნებიან განსხვავებულ რაღაცას, ჩემთვის ძალიან რთულია გავიგო რა ქცევა არის მისაღები ჩემგან და რა არა. ნებისმიერ ოჯახში სასურველია და აუცილებელია, მე ვიტყოდი, იყოს ერთიანი სტრატეგია, რომ თუ ამბობს ოჯახის ერთი რომელიმე წევრი, რომ რაღაც არ შეიძლება, დანარჩენმა უთხრას იგივე და აბსოლუტურად დაუშვებელია ასევე დისკუსია ბავშვის თანდასწრებით. დედის ავტორიტეტი რეალურად ესე არასოდეს არ დაიკარგება, ძალიან იშვიათ შემთხვევაში, უბრალოდ თვითონ სიტყვის ის იკარგება ფასი, რომ მე თუ დედა მეუბნება და მე მესმის, რომ რაღაც არ შეიძლება და ამ დროს სხვა ადამიანი მეუბნება, რომ კი როგორ არა შენ ამის გაკეთების უფლება გაქვს, თავისთავად მე ვეღარც დედას ვენდობი, რომ მაშინ თუ მაქვს ამის გაკეთების უფლება, რატო ვაკეთებ, არ მაკეთებინებ უბრალოდ და აი სხვის მიმართაც ცოტა ისეთი დამოკიდებულება მაქვს და ნებისმიერ ბავშვს იწყებს უკვე საკუთარი ინტერესებიდან გამომდინარე ქმედებას. შესაბამისად, ხა ნელ-ნელა როდესაც ვიზრდებით, რაღაცები ისე იცვლება და მე არ მინდა იმის თქვა, რომ ხა ამით ამ დედის ავტორიტეტი აბსოლუტურად დაკარგული იქნება, მაგრამ ისევ და ისევ ფასეულობებისთვის არის ეს უფრო მეტად საჭირო, რომ აი მე ჩამოვყალიბდე, რომ რა არის მართებული და რა არა და ყველა იყოს ერთიან პოზიციაზე მაინც. მშობლების კამათის დროს ბავშვი შეესწრება თავისთავად არის ძალიან უსიამოვნო და ტრავმული ბავშვისთვის და ალბათ ძალიან ხშირად ყველას გაგვიგია, რომ ბავშვები ზოგჯერ ყურებზე ხალციფარებენ, თვითონაც ემოციურად ერთვებიან, იწყებენ ტირილს, შფოთავენ. არიან ბავშვები, რომლებიც თითქოს არ იმჩნევენ და საერთოდ ხმას არ იღებენ, მაგრამ რეალურად ყველა ბავშვისთვის ეს არის ტრავმული. ამიტომ ეს ტრავმა შემდეგ სად გამოჩნდება და რა სახით, ეს არავინ არ იცის. შესაბამისად, არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ბავშვის თანდასწრებით ყვირილი ერთმანეთის შეურაცხყოფა. კაბათი ხდება ყველა ოჯახში, მაგრამ ეს უნდა იყოს, ასე ვთქვათ, დოზირების ფორმებში.